ხელისუფლება ეროვნული ფრანგის გაუქმება დაბლოკვას ცდილობს, რადგან იმედოვნებს, რომ ყოფილებს ისევ მოუგებს, თუმცა მას ებრძვის მისივე გაზრდელი ჯენზითაობა, რომელსაც საკმაოდ ჭკვიანი და ინკოგნიტო დარჩენილი ხელმძღვანელი ყავს. საზოგადოება უყურებს, როგორ იბილწება ყველაფერი წმინდა და დუმს, რადგან ფიქრობს, რომ ყველაფერი ბიძინას გეგმის მიხედვით მიდის. ანუ ხელისუფლების შემყურე ერთს იმუნიტეტი აღარ აქვს. ამ დაავადებას ჰქვია შეძენილი იმუნოდეფიციტური სინდრომი, შიცი. მოკლედ რომ ითქვას, რაც რუსთაველზე ხდება, ესაა ვირუსი, რომელიც ერთს კლავს. ხელისუფლება კი არის შიცი, რომელიც ერთს იმუნიტეტს უქრობს. ქვეყნის გადარჩენის შანსი არის, თუ კი ვაიძულებთ ხელისუფლებას, შეწყვიტოს ეროვნული ფლანგის გაუქმება დაბლოკვის პროცესი. დღეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მესამე პოლიტიკური ცენტრის არსებობა.